დღეს შაირები ავაწყეთ ზოდიაქოს ნიშნებით. ამ წელს რა ბედი გეწევა თქვენი თვალით იხილავთ, ხო და 12-ვე ნიშანს ერთად მიმოვიხილავთ. სერიოზულად ამრჩევებს მაინც ნუ განიხილავთ. ამომწურავი რომ ვიყო მე მაინც შევეცდები, პირველი ამ სიაში ხართ ლოგიკურად ვერთები. მარტივენ რაც ეტუშია დაელოდე ტაბაკულს, მოევიდეთ გაზაფხულზე თემალსა და ჩაგაბულს. ყველაფერი კარგად მიდის, გაგიხარებთ თანად გულს. პლანეტა ვენერა ცდილობს ვალი დაგიბრუნოს, საუკეთესო წელი აქვს ჰოროსკოპით ყურობს. უნდა გაითვალისწინოთ რაც საგარელს უთქვავს, მოევიდეთ უღელსა და მოევიდეთ გულთან. შეეცადეთ ისაკეთოთ რაც კი კუროს უყვარს. ზოგჯერ ძალიან თბილია და ზოგჯერ კიდევ უხეში, ასეთი ხასიათია მეგობრებო ტყუპებში. პლანეტა ყავს მერკური და სტიქია კი ჰაერი, თუ კაცია ელასდება ნუ კი და ქალები, თუ ქალია სიყვარულით სულ უმწყინავს თვალები. ამ ზოდიაქოს ნიშანზე რომ ეცალოს ვიტყვიბებს, გადასარევი წელი აქვს ხალხო თურმე კიჩხიბებს, მაგრამ აღოც რომ მიშოვით შევა, ნუ დაიბენებით, მთვარის ზეტზელისები გაქვთ იმოძრავეთ ზიმნებით. ეს რჩევა რატომ მოგეცით, ალბათ ყველა მიხვდებით. ამას თურმე ჰოროსკოპში ლიდერობას ტოვიან, წარმატება რომ ეგნება ეს იცოდეთ ღომია. ისეთ რჩევებს მოგაწოდებთ, ფიქრობთ ყველას რომ არგებთ, მოერიდეთ ცირკებსა და მოერიდეთ ზომარგებს. ეს წელი თვითონ გადაწყვეტს როგორ ფაფარს მოგარგებს. ის თავისი სპეტაკლში სახელითაც გარწმუნებს, საუკეთესო წელი აქვს დამინჯერეთ გალწულებს. კარგი ბედი ღმალი გელით მტერს რომ გულზე მოხვდება, თავის დროზე დამინჯერეთ მოსახდელიც მოხდება. წლის ბოლოსთვის საყვარელი ბალღი გამოხოხდება. პრობლემები არ გექნებათ, კარგადაც ოცდაწუნით, მიხვდით ალბათ ისეთაა, გავაგრძელებთ საცოლით. ვაჭრობაში გაგიმართლებთ, გაგიდებთ და იყიდებთ, ვალი თვითონ გასტუმრდება ორ გირზე და იყიდებთ. წარსულს დრო აღარ დაუთმოთ, მომავალზე იფიქრეთ. მასთან ცოტა ფრთხილად ვიყოთ და თან ცოტა გონიერი, თორემ ერთი თუ გაბრაზდა უცებ გიყვენთ მორიელი. მეგობრობაც კარგი იცის, ხოლო ჭკუბი შარი არის, გული კეთილი აქვს, მაგრამ კუდი კი აქვს შხამიანი. არაფერი შეგეშალოთ, თორემ ივლით შრამიანი. ამ ზოდიაქოს ნიშანზე რჩევა მინდა მოგცეთ სამი, მოტყუებას ხალად ჩაკვრას არ პატიობს ღვინდოსანი. ქალებთან კარგად თამაშობს, ხასიათზე ვითომ შვიდი, პირველივე შეხვედრაზე მზადყოფნაში სულ აქ შვილდი. ასეთი ის არის პატრონს, მოდი და არ დამორჩილდი. მოიშალეთ დარდები და მოიშალეთ ფიქრები, მაგარ პონჩი იჩიტებით ცხენის წელში წის მგები. ყველაფერი გაწვრილი აქვს, ნომერს მართავს გონება, სულ ვიღაცის რაღაცაა თითქმის მთელი ცხოვრება. ხო და კარგი პარტნიორი მით ვინ არის ხონება. რაგანივით თუ ღალატო და ძალიან ერთგული, გაგიმართებათ მეგობრებში თუ კი თქვენ ყავთ მერწყული. ყველას ძალიან უყვარხართ დიდებსა და პატარებს, ამ ზამთარში წყლის მაგივრად ანტიფრიზი ატარებთ. ყველას მე როგორ გასწავლობთ, გეუბნებით გადავარებთ. ორმო არ შეგაწუხებთ და არ გადარდებთ თქვენ გზები, სადაც გინდა წყალს მიხვდებით ჰოროსკოპით თევზები. უამრავ მაყუცის შოვნით მოიმარჯვეთ პარკები, დასასვენებლად მიდიხართ ჩაალაგეთ ბარგები. 110 არ გივარ და ტაფაზე ხართ კარგები. ზოდიაქო განვიხილეთ, მგონი დავდეთ შედეგი, მოდით ხალხმა გადაწყვიტოთ რაზე იყო შემდეგი. კომენტარებში დაწერეთ და იქიდან ავარჩევთ, თქვენ უბრალოდ მოინდომეთ, გაუჩენთ გავაჩენთ. შემდეგ შოუში იხილავთ ასე ლექსად დანარჩენ.